Irakli, tu când kithaut, ai zălis camoqeneba zerodesat saubrobt, es zălis camoqeneba, zălis demonstrireba, tu uprosisustista, ai axsenebda kidets rom batoni armazi rom aseti zălis camoqeneba, aseti tavdasmebi kuchashi, vnahet tsina khelisuflebis drosats, khelisuflebis mizuruls. Ai ratom ver stavlobs es khelisufleba, es khom ar qopila shoreul tsarsulshi, khom qolas gvaxsus da am ertitvis gamobashi qola aketebs am paralels. Ratom ver istavla am gamotsdilebaze, an am magalitebze kartul ma otsneba. Mogesalmebit, mesabeb maqurebels. Kartul ma otsneba martivad ver istavla tsina khelisuflebis da armkhod tsina khelisuflebis tsina khelisuflebebis shetsdomebze. Martivira mat ver istavles rom khelisufleba da zalaufleba ari droebiti ram. Droebiti ram romlis gadatsemats autsileblad mouzevs mat gansakutrebit mashi rotsa isini ushveben dzime shetsdomebs. Mașini roța, ხელისუფლება სცილდება საკუთარ საზოგადოებას, საკუთარ მოქალაქეებს. Ქართული ოცნება დასცილდა საზოგადოებას, დასცილდა საქართველოს კონსტიტუციას, რომელსაც არღვევს იმ პროპაგანდით, რასაც აწარმოებს პრორუსულს და ანტიდასავლურს. Დასცილდა უღალატა საქართველოს მოსახლეობას, კონსტიტუციას, წარსულს, ყველაფერს ღალატობს. Და ღალატობს მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ემსახურება ერთ ადამიანს. Და მისი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მზად არის რომ სწორედ წინაშეცდომები გაიმეორეს. Რა არის წინაშეცდომა? Ეს არის სწორედ სისუსტით გამოვლინება, იმიტომ რომ თუ 11 წლის განმავლობაში ქართული ოცნება საკუთარ ხელისუფლებას ინარჩუნებდა პროპაგანდით, მოსყიდვით, მუქარით, ჩუმი ძალადობით, ეხლა ეს რესურსიც ამოეწურათ მათ, საჯარო მოხელეებსაც კი კარგავენ. Ის პოლიციელები, რომლებსაც მათი იმედი ეყრდნობოდა, რომ რეპრესიულ სისტემაში გამოიყენებდნენ, ჯგუფებად, 20 კაციან ჯგუფებად, დგებიან და მექსიკის გავლით ამერიკაში მიდიან. Იმიტომ რომ ამ ქვეყანაში რამდენიც არ უნდა იძახოს ირაკლი ღარიბაშვილმა და ივანიშვილმა, რომ ყველაფერი კარგად არის, ეკონომიკური აღმასვლა, გარბიან პოლიციელები, მოქმედი პოლიციელები. Ai 20 კაციან 20 პოლიციელის შემადგენლობის ჯგუფს, რომელიც ქუთაისიდან, ბათუმიდან წავიდნენ ეს ადამიანები. Წავიდნენ მაღალჩინოსნები, წავიდნენ ამ ქვეყნიდან. Საკრებულოს დეპუტატები წავიდნენ, გაიქცნენ იმის გამო, რომ უბრალოდ საკუთარი ოჯახები შეინახონ. Ამ მოცემულობაში რა პროპაგანდის, ან რა ფულის, ან რა მოსყიდვის იმედი უნდა ქონდეს მათ? Აღარაფერი. Რა რჩებათ ამ დროს? Რჩებათ შიშის დანერგვის ცდელობა. Ეს ქუჩაში თავდასხმები სწორედ ამას მიემართება. Დღეს ნაციონალურ მოძრაობაზე თავდასხმა სწორედ ამის მაგალითი იყო. Ai კასპშიც იგივე მოხდა, დღეს საგარეჯოში მოხდა, ai რაღაცნაირად ხომ არ არის ეს კიდევ ბევრ ამას. Მათ შორის თავის დროზე ევროპული კამპანიის დროს დაგვეხმარეს უმრავლესობა საგარეჯოში და ასე შემდეგ ყვარელში. Საზოგადოების უმრავლესობა რა თქმა უნდა ასე არ ფიქრობს, ეს არის. Ანუ ამის დემონსტრირება ხომ არ უნდა, რომ სხვადასხვა რეგიონში ამას ვერ მოახერხებენ, იმიტომ რომ კონკრეტულ ლოკაციაზე თავშეყრილი ადამიანების უბრალოდ ფოტოები რომ ამოვიღოთ და გადავამოწმოთ სახელი გვარებით ვინ არიან. Ert municipalitetში ამ ადამიანების შეგროვება ვერ ხერხდება და მთელი რეგიონის მასშტაბით. Ესე იგი, თუ კასპში ეს მოხდა, კასპში იყო კასპის საჯარო მოხელეების ძალიან მცირე ნაწილი, გორი, იყო მეზობელი მუნიციპალიტეტები, რუსთავიდან ყავდათ ტიტუშკებით ჩაყვანილი. Ანუ ერთ ლოკაციაზე, სადაც ადამიანები იკრიფებიან, ვერ ახერხებენ 30 ადამიანის შეკრებას, რომელსაც დაავალებენ ამ ძალადობის ჩადენას. Ეს არის გადამწყვეტი ამბავი. Წასულია ქართული ოცნების საქმე და ეხლა რა უნდა გაკეთდეს ჩვენგან, რაზე უნდა ვილაპარაკოთ, აქცენტი რაზე უნდა გავაკეთოთ? Ამაზე აუცილებლად კითხავთ. Უბრალოდ მე მაინტერესებს ეს თქვენი აზრით, რაღაცნაირად უკვე წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება და არჩევნებისთვის რაღაც გათვლები, თუ იმ პროცესისთვის, როცა ქვეყანამ სტატუსთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, უბრალოდ მიიღოს ევროკომისიის გადაწყვეტილება. Ანუ საუბარია იმაზე, რომ სტატუსის მოპოვების პროცესში ქვეყანაში დეპოლარიზაცია უნდა მოხდეს, ადამიანის უფლებები დაცულიყოს, ოპოზიციასთან ასეთი დამოკიდებულება არ ქონდეს. Ეს ამის წინააღმდეგ არის უფრო გადადგმული ნაბიჯი, თუ წინასაარჩევნოდ რაღაცნაირად მზადება? Ამ ქვეყანაში რეალურად წინასაარჩევნო კამპანია დაიწყება მას შემდეგ, როცა ჩვენ გავიგებთ კანდიდატის სტატუსის შესახებ ევროპის გადაწყვეტილებას, დასავლეთის გადაწყვეტილებას, რომელიც იმედი მაქვს, რომ საქართველოსთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის იქნება პოზიტიური. ლელო ცალსახად ამბობს, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. ქართველი ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. ცალსახად ამბობთ, რომ საქართველოს ხელისუფლება არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ ეს არის
ძალადობის, პრორუსული ქცევების politicuri, ძალა, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია. Pratov ეძახით მათ პრორუსებს, იმიტომ ყველაფერში პრორუსები არიან, ისინი გუშემატკივრობენ რუსეთს, საოცრად აღდგინებულები ლაპარაკობენ მაშინ, როცა რუსეთს მინიმალური წინსვლა აქვს უკრაინის ფრონტზე. Pirdapir tkva sakartvelos parlamentis tavmjdomarem, ro is ar ari daintereseboli Ukrainis gamarjvebit da es misi sakme ar ari. Mashin rotsa saubaria saerto mterdze, romelits ari okupanti sheni kveqnis, romelits sheni kveqnidan it sheni sakutari territoriidan qovol meore dges itatseps shvidobian mokhalakheebs, itkhovs gamosasqits. Am otsemulobashi arian isin. Prorusului, ხელისუფლება არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ისინი არ წარმოადგენენ საქართველოს სახელმწიფოს, მაგრამ ქართველმა ხალხმა, რომელმაც მრავალგზის გამოხატა საკუთარი პოზიცია, ნამდვილად იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, მათ შორის ბრიუსელში და ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებში. თუმცა მოლოდინები საკმაოდ ძიმეა. Ეს მოვლენები შევაფასოთ განზრახ საბოტაჟად სტატუსის მიღების პროცესის. Ეს ფაქტობრივი მოცემულობაა, რომ მიმდინარეობს კანდიდატის სტატუსის მიღების საბოტაჟი, გზის საბოტაჟი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში, როცა მიდის საუბარი კანდიდატის სტატუსის მიღებაზე, მაშინ ხდებოდა ყველაზე მძიმე დანაშაულებრივი პოლიტიკური ქმედებები ხელისუფლების მხრიდან, და როცა გადამწყვეტი პროცესები იყო, ის გვარამიას დაკავება რა დროს დაემთხვა, თავდასხმა მედიაზე რა დროს დაემთხვა, ეს პროცესები ცალსახად მიუთითებს, რომ დღეს ხელისუფლება არის დაინტერესებული იმაში, რომ საქართველომ ჩააგდოს მნიშვნელოვანი გამოცდა ევროინტეგრაციის გზაზე. ეს შედეგი შესაძლებელია დადგეს კიდეც და აქ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების პასუხისმგებლობა იქნება, რომ ამ ისტორიულ შანს ჩვენს ახალგაზრდობას, ახალ თაობას აკარგვინებენ და მათ შორის ძველ თაობას ევროპაში, როცა ჩადიხარ და ნახულობ ხანდაზმული ადამიანები, პენსიონერები როგორ ცხოვრობენ, ცხოვრობენ და სასიამოვნო ცხოვრობენ. მათი სიბერე გათვლილია იმაზე, როგორ გაატარონ საკუთარი წლები და ჩვენთან არის მარტივი მოცემულობა, როგორ გაიტანოს დღიდან დღემდე თავი, როგორ იყიდოს მედიკამენტები და როგორ შეძლოს საკუთარი თავის გადარჩენა, არსებობა და არა ცხოვრება. ამიტომ ეს ის, რაზეც ჩვენ ვამბობთ და ევროპისკენ მიყვავს და აი ვიყურებით ევროპისკენ, სწორედ ამ კეთილ დღეობისკენ ვიყურებით, რომ ის განათლების სისტემა, რისთვისაც ჩვენი ახალგაზრდები იქ ჩადიან, ზოგი აღარ ზბრუნდება უკან, იმიტომ რომ აქ ჩამოსული ახალგაზრდა ხვდება ქართული ოცნების ნეპოტისტურ სისტემას, სადაც მისი ადგილი არ არის, ხელისუფლება მოკლა ყველაფერი. და აი დღეს ერთ-ერთი უნიკალური შემთხვევა იყო გიორგი ბაჩიაშვილი, რომელიც დააკავეს თანაინვესტირების ფონდის ყოფილი დირექტორი. ვინ არის ეს ადამიანი? ბიძინა ივანიშვილის ხელის ბიჭი, რომელიც მისივე კომპანიას თანაინვესტირების ფონდს მართავდა, დააკავეს 43 მილიონი ლარის მითვისების ბრალდებით. აი ზოგადად რა შთაბეჭდება გექნებათ თვითონ ამ პროცესსაც ივანიშვილს? ეს პროცესი არის საინტერესო იმით, რომ ივანიშვილი არის გარემოცული ადამიანებით, რომლებიც არიან თაღლითები, მისი კარის მსახურები. Ეს ადამიანებია დღეს მის გვერდით დარჩენილი და თავის დროზე ვინც კი შემოიკრიბა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, მათ შორის ვისაც ხელისუფლების ცვლილება უნდა და მათ შორის ბატონი არმაზი, ადამიანებმა სწორად დროულად გაიაზრეს, რომ სად მიდიოდა, თორემ მაშინ ყველა ამბობდა, ყველა რა საქართველოს უმრავლესობა ამბობდა, მათ შორის მეც, რომ ხელისუფლება უნდა შეცვლილიყო აუცილებლად, გარდაულად, უბრალოდ სამწუხაროდ ხელისუფლება შეიცვალა იმ ადამიანით, კონკრეტულად ივანიშვილით, რომელსაც არ უნდოდა შინაარსობრივი გაჯანსაღება ამ ქვეყნის, არ უნდოდა სამართლიანობა, რასაც სპირდებოდა ამ საზოგადოებას, ტყუილებით მოიპოვა ხელისუფლება და ასეთივე ტყუილებით ცდილობს შეინარჩუნოს იმ 43 მილიონ ლარს, რომელსაც დღეს ედავებიან გიორგი ბაჩიაშვილს, ანუ ბიძინა ივანიშვილის კომპანია ედავება თავის დირექტორს 43 მილიონი ლარის მითვისებას. რის საფუძველზე? ბიტკოინების საფუძველზე. ბიტკოინები, რომლის ქარხნებით სადღაც ივანიშვილმა მთელ საქართველოში მიმოფინა მთელ საქართველოში და ამბობს, რომ უბრალოდ ჩვენი სახსრების ხარჯზე თან მიიღოს შეღავათები, სატარიფო შეღავათები, გაიზარდა ელექტროენერგიის მოხმარება კოლოსალურად, იმიტომ რომ ელექტროენერგიას მოიხმარს ესეთი კრიპტოვალუტის სადგურები და შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი გამოდის და გვარწმუნებს, რომ ყველა დიდი პროექტი ჰესებისა უნდა განხორციელდეს, უნდა გაასახლონ ადამიანები, ისე რომ არ კითხონ არაფერი სხვადასხვა ლოკაციაზე, მაგრამ რის ხარჯზე მხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა თავისი 43 მილიონი იშოვოს, საიდანაც ერთ 100 მილიონს ვიღაცა მოპარავს, მეორე 100 მილიონს ჯიბეში ჩაიგდებს და წავა და პროპაგანდისტულ იმედს დააფინანსებს, რომელიც ძალადობის პროპაგანდას ყოველდღიურად
ძალადობის, ქსენოფობის, ჰომოფობიის პროპაგანდას ეწევა. Ადამიანებს ზიზღს თესავენ. Და ეს ზიზღი ახლა ფიზიკურ დაპირისპირებაში გადავიდა. Თუ ვინმე გონია, რომ ის, რასაც დღეს ივანიშვილი თესავს ადამიანების გონებაში, ეს არ არის დანაშაული საქართველოს მოსახლეობის წინაშე და მომავლის წინაშე. Ის ძალიან ცდება. Ერთადერთი რაც მიხარია, არის ის, რომ საქართველოს ამომრჩევლებში, ამას დავარქმევ, არა მოქალაქეებს, ამომრჩევლებში ახალგაზრდების ხვედრითი წილი დღითი დღე იზრდება. Ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ბინძური პროპაგანდა, რომელიც ეყრდნობა სიბნელეს, არც ქრისტიანობას, არც სოლიდარობას, არც ქართველობას, არაფერი ამასთან საერთო არ აქვს. Აქვს მხოლოდ ზიზღი, აქვს მხოლოდ სიძულვილი, აქვს მხოლოდ ის სიბნელე, რაც ამ ადამიანები და მოდის. Ამას აღარ ექნება გასაქანი, როგორც კი ახალგაზრდების ხვედრითი წილი ამომრჩეველთა სივრცეში გაიზრდება და ეს ყოველდღიურად ხდება. Მე ამით ამაყივარ და ყველა მათ შორის პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკოსს მოუწოდებ, რომ არ გააკეთონ კომპრომისები საკუთარ თავთან, არ გააკეთონ კომპრომისები ღირსებასთან. Და მე თუ მკითხავთ, ერთადერთი საპირწონე ქართული ოცნების საწინააღმდეგოდ უნდა იყოს ერთადერთი სიტყვა და ერთადერთი პრინციპი. Ეს არის ღირსება. Ღირსება უნდა დაუპირისპირდეს ყველაფერს და თუ შენ ამ მოცემულობას ეყრდნობი, მე რაღაც დიდი ნასროლი ქვის არ გეშინია, იმიტომ რომ გესმის აქეთ მხარეს რადებს, აქეთ მხარეს ქვეყნის მომავალი, ღირსება და ის პრინციპები, რომელზეც გინდა რომ მათ შორის შენი ცხოვრება და მათ შორის შენ გარშემო ადამიანები. Ირაკლი, თქვენ სათხედავთ გამოსავალს რა კუთხით? Ეს ნიჰილიზმი, რაც შეიძლება საზოგადოებაში არსებობდეს, თუნდაც მომავალი მთავრობის ან კოალიციური მთავრობის მიმართ, რომ შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ იგივე იქნება და ასე ვთქვათ, აქტიურობის გარეშე, ალბათ საზოგადოების აქტიურობის გარეშე მართლაც შეიძლება მომავალი ხელისუფლებაც მოდუნდეს, ისევე როგორც მაგალითად ახლა მოხდა. Როგორ შეიძლება ნიჰილიზმის დაძლევა? ერთ ფრაზა მახსოვს, რომელიც ერთ-ერთ გარემოცვაში ითქვა, ანუ შენ შეიძლება იყო მინისტრი, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი რაღაც დროით, მაგრამ ბევრად უფრო დიდი ხნით მოგიწევს რიგით მოქალაქედ ყოფნა. Ამიტომ ეს მინისტრობა და პრეზიდენტობა, პარლამენტარობა უნდა გაიარო ისე, რომ ბევრად უფრო 10-ჯერ, 20-ჯერ, 30-ჯერ უფრო მეტი წლის განმავლობაში, როცა რიგითი მოქალაქე იქნები, ამაყად იარო ქუჩებში. Ანუ ღირსების სტანდარტი უნდა შემოვიტანოთ პოლიტიკაში. ამის შემოტანა შეუძლიათ სწორედ ამ სტანდარტის მატარებელ ადამიანებს. Და გავაგრძელებ იმ პათოს, რაც აქ ითქვა. აქ ახალს როცა ვამბობთ, ახალში გულისხმობთ ახალ სტანდარტს. Ამ სტანდარტის მატარებელ ადამიანებს. Მათ შორის იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც მეტნაკლებად ეს აქვს. Მაგალითად, მე მაქვს პრეტენზია, რომ ლელოს სწორედ გააჩნია ეს, თუნდაც იმ ახალი სახეების გამო, რომლებიც აი განათლების, ინტელექტის, ღირებულებების ნაზავი აქვთ წარმოდგენილი. Შეიძლება ჩვენც კი გავცხოვდებით ერთმანეთში რაღაც პოზიციებში, მაგრამ ძირითადი საყრდენი, მაგალითად, ლელოს აქვს საერთო. Და ამას ვთავაზობთ ჩვენ ამომრჩეველს. ლელოზე აქცენტირებას ვთავაზობთ. ბატონი არმაზი, რომელიც არც ერთ პარტიას არ წარმოადგენს. Ანუ კიდევ იქ ადამიანები, რომლებიც აი მაგალითად ცოტნე კობერიძე, რომელიც ძალიან მიყვარს და სრულიად განსხვავებულ პარტიას, განსხვავებული იდეოლოგიის მქონე პარტიაშია და მე სიმპათიურება, იმიტომ რომ გულწრფელია, იმიტომ რომ ის ღირსების სტანდარტები და ამაზე საუბარი ქართულ პოლიტიკაში არის აუცილებელი, არა ღვარძლის თესვა, არამედ სწორი ღირებულებითი სისტემის შემოტანა. Და როცა ამას ჩვენ შევძლებთ, რომ ერთი ამომრჩევლები მოქალაქეების სწორად დაინახავენ პოლიტიკოსებს და მეორე ეს ოპოზიცია, ჯამური ოპოზიცია არ არსებობს. არსებობენ პოლიტიკოსები, არსებობენ პარტიები. ეს პოლიტიკოსებიც განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ამიტომ ყოველთვის ცუდი, რომ ვიღაც პოლიტიკოსი წარსული ღირებულებების, წარსულიდან ამოსული პოლიტიკოსები მასთან გაიგივება. Მე არ მომწონს ხშირად მედია ახსენს ხოლმე, რას ფიქრობთ ოპოზიცია? Ოპოზიცია არა. Უნდა მიცხრათ, რას ფიქრობს ან ირაკლი კუპრაძე, ან ლელო.
Anu, e standardit suna șemovi, dar într-o amă, ce vei ar unda dava bniot, pentru că ce vei ertia ravart? Am spus, te-ai luat, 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 te